მოგესალმებით, ეს თავარი დიაგნოზია. მე ვარ სოფო ჟაფარიძე და ჩემ თანაწამყვანებთან გიორგი ღოღობერიძესთან და ლევან ბუთხუსთან ერთად გილოცავთ ძველით ახალ წელს. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ყველაფერს საუკეთესოს. იქამდე სანამ გადაცემის ანონსს და თავარ თემებს შემოგთავაზებთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის წარმდგენი გახლავთ ფარმაცევტული კორპორაცია GM Pharma, ხოლო ჩვენი გადაცემის პარტნიორია საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლა. ბიჭებო, მე მგონი ყველა კარგად ვიცით და ყველა ერთად ვთანხმდებით, რომ ზამთრის და პანდემიის შემდგომ ძალიან დიდი პრობლემა არის ჭარბიწონა, კანის ხარისხი, თმის ხარისხი და ასე შემდეგ. თითქოს ეს ყველაფერი ერთმანეთთან არაფერ კავშირში არ არის, მაგრამ თურმე არსებობს კაფსულები, რომლებიც ამ ყველა პრობლემას ერთად აგვარებს. და ამ თემაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ გადაცემის მიმდინარეობის დროს. ლევან, რა არის ჩვენი მეორე თემა? ჩვენი ერთ-ერთი ძალიან სერიოზული და საინტერესო თემა არის უშვილობა და მასთან დაკავშირებული პრობლემები. საერთოდ მე-21 საუკუნემდე ძალიან ბევრი უბედურება მოიტანა. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენ არ შევჩერდებით ამ უბედურებებს და მხოლოდ პოზიტიურზე, ანუ მეცნიერებამ და ემბრიოლოგიამ რა მოიტანა, რა გარღვევები და რამდენი ოჯახი გააბედნიერა. გვეყოლება ბედნიერების ელჩი სტუმრად, რომელსაც ცოტა ხანში ვიტყვი და არ ვიტყვი ხა ვინ იქნება და როგორ და ძალიან საინტერესო მეცნიერული და აი ხელოვნება, პაციენტთან ურთიერთობის ხელოვნებაზე გვექნება ლაპარაკი, კონკრეტულად იმ ბედნიერებაზე, რომელიც ემბრიოლოგიას და მედიცინას მოაქვს უკვე დღეს ამ საუკუნეში ადამიანებისთვის. გიორგი, შენი სასარგებლო რჩევები რას შეეხება? რა თქმა უნდა, მეც ვისარგებლებ თქვენი მომენტით, მიულოცავ საზოგადოებას დღესასწაულებს და რახან აქ ვახსენეთ დღესასწაულები, ჩვენ ვიცით რომ ამ პერიოდში განსაკუთრებით ზიანდება ერთ-ერთი ორგანო, აქ საუბარია უშუალოდ ღვიძლზე და რჩევებში გავარჩევთ იმას თუ როგორ მოვუაროთ, როგორ დავიცვათ ღვიძლი და გავწმინდოთ ის აი ამ მავნენაერთებისგან. ეხლა კი მინდა, სოფო, ჩვენი დაანონსებული სტუმარი, ბატონი არსენ გვენდაძე მოვიწვიო, რომელიც არის ბედნიერების ელჩი ნამდვილად და რომელიც მოგვიყვება ძალიან საინტერესო ამბები და რა ბედნიერება მოაქვს მასა და ემბრიოლოგიას ზოგადად და მედიცინის ამ მიმართულებას უშვილო ოჯახების გაბედნიერებაში. ბატონო არსენ, თუ შეიძლება მოვურძანდით ჩვენთან? მოგესალმებით, ბატონო არსენ და დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენ სალამი და გვერდით. ბედნიერებისა თქვენ. როგორ ბრძანდებით? მადლობთ, დაბრძანდით. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი გამომწვევი ფაქტორი არის უშვილობის. რა არის ყველაზე ხშირი გამომწვევი ფაქტორი? ეცეთ უნაყოფობის გამომწვევ პრობლემათა შორის ზოგადად სხვადასხვა მონაცემებით დაახლოებით 9-9, 50-50-ია მამაკაცის და ქალის ფაქტორები. ენდოკრინულიდან დაწყებული, რომელიც ყველაზე ხშირია, დამთავრებული ენდომეტრიოზით თუ კვერცხსავალე მილების გაუვალობით თუ სხვა გენეტიკური ან სხვა დაავადებებით, დღეს აღარ არსებობს მდგომარეობები, როდესაც ემბრიოლოგიის თუ რეპროდუქტოლოგიის განვითარების მაღალ ეტაპზე არ შეიძლებოდეს შესაბამისი გზის მოძებნა და თქვათ შვილი დღეს ერთ-ერთმა ბედნიერმა პაციენტმა მრავალი წლის უშვილობის შემდეგ სწორედ ახლახანს მოგწერა ასეთი სიტყვები. მეორედ დავიბადეო. ეს იყო პაციენტი, რომელსაც თითქოს ყველა პირობა იყო, რომ მას თვითონ მის ორგანიზმში ვერ გაეჩინა შვილი. და სწორედ მაშინ დილის კონფერენცია როცა მიმყავდა, ჩემს ახალგაზრდა კოლეგებს განუმარტე, რომ რამოდენიმე წლების წინ მეც ასე ვამბობდი და ალბათ ბევრი რეპროდუქტოლოგიც, რომ იცით რა ამ მონაცემები და პრაქტიკულად თქვენ. მაგრამ დადგა მომენტი, როდესაც ეს უკვე პრობლემას აღარ წარმოადგენს, როგორც მე ხვდები, არა? დადგა მომენტი, რომ ქვეყანას ყავს ბატონი არსენ გვენეტაძე, კი, ნამდვილად ასეა და მან ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, რომ აღბუხრა ეს პრობლემა. კი, გარღვევა უზარმაზარია. მე იმ ადამიანების რიცხვს არ მივეკუთვნები, ვინც თავდაბლობით წამოაჩენს თავს, მაგრამ ეს ასე არ არის, ეს ტექნოლოგიის დამსახურება, ეს ჩვენი კლინიკის და გუნდის, რომელიც სამგზის ევროპულად სერტიფიცირებულია. ბატონო არსენ, ჩვენ კი ვიცით რომ სწორი მკურნალობის საფუძველი სწორი დიაგნოზია, ხომ? და თქვენ ამ კუთხით გამორჩევით და შეიძლება ითქვას რომ სწორი დიაგნოზების ხელოვანი გაქვთ. რა არის თქვენი საიდუმლო, რომელიც გეხმარებათ ამ წარმატების მიღწევაში? მადლობა ასეთი შექებისათვის, თუმცა მე ხელოვანი უფრო არტში რომ მუშაობ, იქ ნამდვილად მქვია, აქ ვარ ექიმი, ჩემ გუნდთან ერთად, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მუდმივად დახვეწა ცოდნის და მთავარი პრინციპები, რომელსაც არ გაუკეთო სხვას ის, რასაც საკუთარ თავს არ გაუკეთებდი, ერთი, მეორე,
პროფესიონალიზმი საკუთარი თავისა და პაციენტის პიროვნების პატივისცემა იწყება საკუთარი თავით. თუ საკუთარ თავს არ შეგიძლია სცე პატივი, ბოდიშით, მაგრამ მე მგონია რომ ვერავის შეგიძლია სცე პატივი. ან ეს ყველაფერი ყალბი იქნება. დიაგნოზს რაც შეეხება უნაყოფობასთან პრობლემით შეჭიდული ადამიანები, ჩვენთან ჯანმრთელები არიან. პრაქტიკულად ისინი დაავადებულნი არ არიან და ჩვენ უნდა ხშირად ვამბობ, უნდა ვუმკურნალოთ ადამიანს და მოვარგოთ თანამედროვე მედიცინის ცოდნა და არა რომელიმე პირდაპირ დაავადებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით დროის გამოყოფა პაციენტისათვის, რაც შეიძლება თავისუფლად და რაც შეიძლება მისთვის კომფორტის შესაქმნელად. ლაპარაკია შემდეგზე, რომ განწყობა და საკუთარი ემოციის მართვა პაციენტთან, მით უმეტეს 58 წლის ასაკში, მისი ყველა ცხოვრებისეული თუ ოჯახის ინტიმური თუ საზოგადო ცხოვრების ყველა დეტალი ალბათ, ხო? უმნიშვნელოვანესი სწორედ ეს არის. ცოდნა სწორად მოარგო მის რეალობას და შესაბამისი კვლევებით მე პაციენტები ხშირად ამბობენ, რომ იცით, 7 წელია დავდივართ სულ სხვადასხვა და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში და ასე ამდენი დრო არავის დაუთმია და ასე არავის აუხსნია ჩვენთვის რამ. მე მაქვს დღეს ამის ფუფუნება, როგორც კლინიკის ხელმძღვანელს, თქვათ, პაციენტებს შორის დრო ბევრი გავწერო, ანუ არ ჩავწერო მიჯრით პაციენტები. დღეს მე ამის ფუფუნება მაქვს, არ მქონდა ბევრი წლის უკან და აქვე გაგაღიმებთ სულ მეგონება ჩემი პიარი, რომ ერთადერთი ადამიანი ხართ, რომელიც საზრდაჯაროდ გამოდის და იძახეს, ნუ მოხვალთ ბატონებო ჩაწერის გარეშე, თუ შეიძლებაო. იმიტომ კი არა, რომ პაციენტი კლინიკას არ უნდა. იმიტომ რომ ხარისხი ცხოვრებისა როგორც პაციენტისთვის, ასე ჩემთვის ეცემა და ძნელი ხდება მე ეს დატვირთვები და შედეგიც გაცილებით უფრო რთულია. მაგალითად, აი ჩვენი ბოლო მონაცემით, ჯერაც ასე ვთქვათ, სრული შეჯამება არ აქვს, მაგრამ 700 მივაღწიეთ ჩვენი რეკორდი დავამყარეთ ჩვენი ცხოვრების ისტორიაში. 20-20-ის განმავლობაში 588 გქონდა ახალი ორსულობა წლის. 700 არის და ჯერაც კიდე საბოლოოდ არ შეგვიჯამება. არაჩვეულებრივი რამე არის. ხო, შენ საინტერესო კითხებით, თქვენ ახსენეთ თქვენი კლინიკა და ახსენეთ სწორედ ეს სტატისტიკა. სწორედ ეს ორი კითხვა მაქვს. რას თავაზობს თქვენი კლინიკა დაინტერესებულ ადამიანებს და ვიცით რომ ორსულობის შთამბეჭდავი სტატისტიკა გაქვთ. აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვით რომ გვესაუბროთ. სიამოვნებით, ნახეთ, მე დავარქვი ესე სავიზიტო ბარათი კლინიკის რა არის. ერთ-ორ პუნქტს, აი ესე პირდაპირ წავიკითხავ და გეტყვით რომ სრული სერვისი ერთ სივრცეში. ანუ ევროპულ სერტიფიცირება, რომელიც 2016 წელს პირველი მივიღეთ, 19-ში რესერტიფიცირება და 20-ში, 2022-ში მოგვიწევს კიდევ ეს მუდმივად უნდა დაამტკიცო რომ შენი განვითარების დონე, როგორც აპარატურით, ასევე ცოდნით, ასევე სერვისი ერთ სივრცეში, პაციენტმა არ უნდა იაროს ქალაქის ერთი თავიდან მეორეში. თუ შენ ხარ მაღალი რანგის კლინიკა, ყველაფერი უნდა გქონდეს ერთ სივრცეში. ეს ჩვენ გვაქვს. გონივრულად ოპტიმალურ დროში, მაქსიმუმ 3 ვიზიტში, ძირითადად 2-ში ხდება, მაგრამ მაინც 3-ს ვიღებთ. პაციენტს უნდა დიაგნოზი მისცე და მან უნდა იცოდეს, რატომ რას ფიქრობ, რატომ არ დგება ორსულობა. ეს უმნიშვნელოვანესია. გაუგებარ მდგომარეობაში ყოფნა თრგუნავს ადამიანის ემოციებს, ხოლო როცა მოლოდინი არის მეტნაკლებად დათვლილი, თქვათ თქვენი დიაგნოზი ასეთია, 3-დან 6 თვემდე ამდენ პროცენტში შეიძლება მიიღოთ ორსულობა, მაგალითად ენდომეტრიოზის მერე და თუ ვერ მიიღეთ, შემდეგი იქნება ინვიტრო განაყოფიერება. მას უკვე ეს გაცნობიერებული აქვს და შინაგანად ემზადება ამისათვის. მუშაობის პრინციპი არ გაუკეთო სხვას ის, რასაც შენ თავს არ გაუკეთებდი და ის რომ ეს ყველაფერი ყოველდღიური მუდმივი ცოდნის განახლებისა და ემოციის მართვის ახალ გამოწვევებს საჭიროებს და დღეს ამას ვახერხებთ. იქედან დასტურდება ჩვენი კლინიკის საკუთარ მაგალითზე, რომ როდესაც დავიწყეთ 2009 წელს 120 სიცოცხლეს ვქმნიდით წელიწადში, შემდეგ 240 ავედით ნელ-ნელა შარშან, ანუ 2020-ში 588 იყო, 700-ზე მეტია წელს დღე-ღამეში დაახლოებით 2-დან 3 სიცოცხლეს ვქმნით და რაც მთავარია, ხშირად მეკითხებიან, პაციენტების რაოდენობა გაიზარდა. ვერ ვიღებთ ბატონო პაციენტების რაოდენობის იმაზე, მეც ვერ მიიღებ, რისი გამავლობის უნარიც გაქვს. ცოდნა და ახალი ტექნოლოგიები დაიხვეწა და იგივე პაციენტების რაოდენობაში პროცენტული შანსი. საშუალოდ ესე გამოგვდის 10 წვრიდან რომელიც მოგვაკითხავს,
6-7 იღებს ორსულობას გარკვეული ესეთი ასე ვთქვათ ოპტიმალური გონივრული დროის განმავლობაში 6 თვიდან პლუს მინუს პერიოდამდე, იმიტომ რომ უსასრულოდ არაფრის ლოდინი არ შეიძლება. აი ეს არის ის რაც მე მაძლევს ჩემი ცხოვრების ბედნიერებას და კიდევ ერთ დავამატებ, ხშირად ვამბობ და აქაც გავიმეორებ. ბედნიერების 85% ადამიანურ ურთიერთობებშიაო. ეს მე თავის დროზე ნახატად შევქმენი ბრაიან ტრეისის და შემდეგ ჰარვარდის კვლევის სენტენცია, ხოლო 15%-ია პროფესიულში. და მე მაქვს ეს ბედნიერება, რომ ყოველდღიურად ადამიანებთან ურთიერთობაა ჩემი მთავარი საქმიანობა და პროფესიაც 100% ყოველდღე შანსი მაქვს. მე კიდევ ჩემი შანსი ასე მგონია დიდი ხანია ხელიდან არ გამიშვა. ლევან, ნამდვილად უნდა აქ არ მდეც ვიცოდი, მაგრამ ახლა უკვე შენ სიტყვებში გეთანხმები 100%-ით, რომ ეს ადამიანი არის ბედნიერების ელჩი. და აი ნახე როგორი მისივე ქმნილება აქვს წარმოდგენილი ჩვენთან სტუდიაში. რა არის ბატონო არსენ ეს? აი ახლა სულ 30 წამში ყველაფერს ერთად გეტყვით. ნახეთ, ეს ჩემი მანტრების წიგნია ერთ-ერთი. ახლა ახალი დავავეჯდინე და ნახეთ, გადაიშალა საკუთარი თავის პატივისცემა ბედნიერებაა. ბედნიერება მხოლოდ გაზიარებით იბადება. მე წეღან ვისაუბრე ამაზე და სიხარული, რომელსაც განიცდის ადამიანი, თუ ის არ უზიარებს თუნდაც საკუთარ თავს, ეს ჩემეული ხედვაა. როცა ბედნიერების ჯგუფების დღე დავაარსე, მაშინ გამოვიტანე ეს სლოგანი. ამ ჩემს მეტალის ინსტალაციას კი სიხარულის ემოცია ჰქვია. აი როგორი. ნახეთ, და ეს სიხარულის ემოცია, ნახეთ, ერთი ფეხის მსგავსი ნაწილი ცოტა არა მეტალის შესულია. ეს შეზღუდული შესაძლებლობის პირთა კეთილ, ასე ვთქვათ, ჩემი ხედვაა მათი სიხარულის ემოციისა და ეს გამოვხატე ასე. სხვათა შორის სულ ცოტა ხანში ის აღიმართება ერთ-ერთ ადგილზე დაახლოებით 2 მეტრის სიმაღლის და დღეს დამირეკეს თქვენთან რომ შემოვდიოდი და მთხოვეს ერთ-ერთი უცხო ქვეყნიდან რომ და მართლა მათი სიხარული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სიხარული მე მგონი ჩვენთვის ყველასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი სიხარულია ჩვენთვის თავარი და მისიც გაზიარებით უფრო მეტი ხდება 12 ქვეყანაში. ჩემი დაბადების დღიდან 2 აგვისტოდან მოყოლებული 2021 წლის ჩემი მეტალის არტი, ჩემი კრეატივი, ჩემი დაპატენტებული ბედნიერების გალაქტიკა 5-ვე კონტინენტზე, ამერიკიდან დაწყებული, ავსტრალიით დამთავრებული, უკვე 12 ქვეყანაშია, ევროპის, აფრიკის და აზიის ჩათვლით. არაჩვეულებრივია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არსენ, საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო რჩევებისთვის და ინფორმაციისთვის, რომელიც გაგვიზიარეთ ჩვენ და ასევე ჩვენს მაყურებელსაც. ჩვენ დაგიბრუნდებით მომდევნო სტუმრით კიდევ უფრო საინტერესო თემებით. მადლობა თქვენს და როგორც მოსვლით გაგახარეთ, ასე წასვლით გაგახარეთ. ბიჭებო, მინდა გითხრათ, რომ პანდემიის და განსაკუთრებით ზამთრის შემდგომ ქალების ყველაზე მეტი საზრუნავი არის სწორედ ჩვენი გარეგნობა. და რა რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ჩვენს არა მხოლოდ სილამაზეზე, არამედ ჯანმრთელობაზე და ამ ორზე ერთად ვიზრუნოთ. ამ ყველაფერზე სასაუბროდ დღეს ჩვენთან სტუმრად მოვიდა არაჩვეულებრივი ექიმი, ენდოკრინოლოგი ლაშა უჩავა. მოგესალმები ლაშა და დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერ წელს გისურვებთ. ასევე გილოცავთ და ლაშა მე გადმოვალ შენთან პირველი შეკითხვით. რა ფაქტორები ახდენს ნეგატიურ გავლენას ჩვენ სილამაზეზე და ცხადია ჯანმრთელობაზე? და ძალიან მნიშვნელოვანი არის აი სწორედ ამ ზამთრის პერიოდის შემდგომ. დიახ, აბსოლუტურად მართალი ხართ. სეზონურად რომ გამოვყოთ, ესე ვთქვათ, ჩვენი სილამაზე და ჯანმრთელობას, ზამთარი არის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი სეზონი, მაშინ როდესაც უნდა ვიზრუნოთ ჩვენ ამ ორივეზე. და არა მხოლოდ ქალბატონებმა, არამედ მამაკაცებმაც ალბათ და გეთანხმები. შესაბამისად, რატომ ზამთარი? იმიტომ რომ ზამთარში მეტად ხდება იმ მიკრო-მაკრო ელემენტებისა და ვიტამინების დეფიციტი ჩვენს ორგანიზმში, რაც ესოდენ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ჯანმრთელობისთვის და შემდგომში, რა თქმა უნდა, ჩვენი სილამაზისთვისაც. აქედან გამომდინარე, მოთხოვნილება ამ ნუტრიენტებზე ბევრად უფრო იზრდება და შესაბამისად, ჩვენ საკვებიდან ვერ ვღებულობთ ამ ყველაფერს, თუნდაც იმიტომ, რომ ზამთრის სეზონზე არა ვართ მდიდარი სხვადასხვა ხილითა და ბოსტნეულით და გარდა ამისა არსებობს უამრავი სხვა გარე ფაქტორი, ეს არის ეკოლოგიური პრობლემა, ეს არის საკვების დანამატების სხვადასხვა ემულგანტების სახით იქნება თუ კონსერვანტების სახით, რომელიც საბოლოო ჯამში მოქმედებს ნუტრიენტების შემადგენლობაზე ჩვენს ორგანიზმში. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ჩვენ ზამთრის სეზონზე უფრო მეტად ვიზრუნოთ ამ ყველაფერზე, თუმცა რა თქმა უნდა სხვა სეზონებიც გამონაკლისი არ უნდა იყოს.
ბატონო ლაშა, გასაგებია ხარ, რომ ქალბატონები უფრო ზრუნავენ ხოლმე მასზე, ფრჩხილებზე, კანზე, მაგრამ მამაკაცებში საკმაოდ ხშირია, ხო, ეს მაგალითად მაწუხებს. წონაზეც კი. მეც მაწუხებს სწორედ ეს კანის სიმშრალე. რამდენად უკავშირდება ის, თქვათ, საკვები პროდუქტები, ნუტრიენტები, ამ ყველაფრის ნაკლებობა ჩვენს ფრჩხილებს, კანს, თმას. დიახ, აუცილებელი არის გარკვეული ნუტრიენტები იმისათვის, რომ ჩვენი კანი, თმა და ფრჩხილი იყოს ლამაზი და მისი სტრუქტურა იყოს, რა თქმა უნდა, ნორმალური. ხომ? ამისათვის მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა ნუტრიენტები და აქვე გამოვყოფ მაგალითად იმ მნიშვნელოვან კომპონენტებს, რომელიც აუცილებელია, ეს არის სპილენძი, თუთია, კალციუმი, მაგნიუმი მათ შორის, ასევე სელენი, ვიტამინი D და უამრავი სხვა, ხომ? ჩვენ ზამთრის სეზონზე რაც მნიშვნელოვანი არის, ვერ ვღებულობთ საკვები პროდუქტებიდან აი ამ ყოველივეს და შესაბამისად იმ ნივთიერებების გამოყოფა, რომელიც აუცილებელი არის თუნდაც კანის ელასტიურობისთვის, თუნდაც კანის სიჯანსაღისთვის, თმის სტრუქტურისა და ფრჩხილის სტრუქტურებისათვის, როგორებიც არის მაგალითად კერატინი, კოლაგენი, ჰიალურონი. აი ამ ყველაფრის გამომუშავებას ჩვენს ორგანიზმში სწორედ ჭირდება გარკვეული ნუტრიენტების არსებობა. ამიტომაც მნიშვნელოვანი ხდება და საერთოდაც ესე არის ხოლმე, რომ 21 საუკუნე შეიძლება ითქვას, რომ არის საკვები დანამატების საუკუნე, მაშინ როდესაც ჩვენ საკვებთან ერთად აუცილებლად გვიწევს გარკვეული აბების მიღება, ხომ? ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა მიკროელემენტები და ვიტამინები. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის ჩვენ ვიცოდეთ, თუ რომელი მიკროელემენტები უნდა მივიღოთ, რა კომბინაციებით შეიძლება მათი მიღება, იმისათვის რომ არ ვაღნოთ ჯანმრთელობას და პირიქით შევინარჩუნოთ როგორც ჯანმრთელობა, ასევე სილამაზე, ხო? მე ჩამოვთვალე რამოდენიმე მიკროელემენტი, მაგალითად სპილენძი, მაგალითად თუთია, სილიციუმი, რომელზეც ბევრი არ იცის ჩვენმა საზოგადოებამ, განსხვავებით, თქვათ, სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებისგან. და მინდა გამოვყო ესეთი მნიშვნელოვანი მინერალი, რომელიც არის სილიციუმი, რომელიც გარემოში თავისი გავრცელების მიხედვით ჟანგბადის შემდგომ მეორე ადგილზეა, თუმცა ორგანიზმში მისი შემცველობა ძალიან მინიმალური არის, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. და სილიციუმი კონკრეტულად უფრო მეტი რაოდენობით სწორედ ჩვენს ორგანიზმში არის თმაში, კანში და ფრჩხილში, რადგან ის უზრუნველყოფს აი ამ ორგანოთა სისტემების, ესე ვთქვათ, სიჯანსაღეს და სილამაზეს. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის ჩვენ მივიღოთ და აი მაგალითად აქ წარმოდგენილი ვიადერმი მინდა აღვნიშნო თამამად, რომ არის ერთ-ერთი ის პირველი საქართველოში, რომელიც შეიცავს აი ამ მიკროელემენტს სილიციუმს, რომელიც არის მნიშვნელოვანი. აგრეთვე სილიციუმზე რაც უნდა ვთქვათ, სხვადასხვა ლიტერატურაში მაგალითად მოხსენიებულია ესე, რომ თუ ქვია, ესე იგი არის სილიციუმის ნაკლებობა. შესაბამისად ის არეგულირებს გარკვეულწილად საკვებისადმი მოთხოვნილებასაც. ამიტომაც მნიშვნელოვანი არის ჩვენ მივიღოთ და არ გქონდეს სილიციუმის დანაკლისი, სწორედ იმიტომ რომ არ განვითარდეს ჭარბი მოთხოვნილება საკვების მიმართ, რაც ზრდის საბოლოო ჯამში მეტაბოლური პროცესების დარღვევას, მათ შორის ჭარბი წონის განვითარებას, სიმსუქნის განვითარებას და ასე შემდეგ. თუმცა არ შეიძლება ესე ვთქვათ, უყურადღებოდ დავტოვოთ ასევე მასში შემავალი ისეთი მიკროელემენტები, როგორიც არის მაგალითად თუთია და სპილენძი, ხო? თუთიაზე უფრო მეტი ინფორმაცია აქვს ჩვენ საზოგადოებას ბოლო წლებში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში ვგულისხმობ COVID-19 პანდემიას, ხომ? იმიტომ რომ თუთიაზე ძალიან ბევრი იყო ისევე როგორც D ვიტამინზე ამ კუთხით საუბარი და უნდა აღვნიშნოთ, რომ თუთია გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვან როლს ასრულებს თმის, კანის და ფრჩხილის სტრუქტურის სილამაზის შენარჩუნებაში, ის ძალიან დიდ როლს ასრულებს ნახშირწყლოვანი ცვლის მოწესრიგებაში ჩვენს ორგანიზმში, რაც ჩემი პროფილის მხრივ, ანუ ენდოკრინოლოგიური კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი არის. და სპილენძი, რომელიც მოხსენიებულია ძალიან ბევრ ლიტერატურაში, როგორც ახალგაზრდობის მიკროელემენტი, ვინაიდან ის უჯრედებს უბრუნებს, ესე ვთქვათ, ახალგაზრდობას, აქვს ძალიან დიდი ანტიოქსიდანტური მოქმედება, ანუ უჯრედების დამცველობითი ფუნქცია, რაც ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს, არა მხოლოდ კანითმა ფრჩხილის სილამაზისთვის, არამედ ჩვენი ორგანიზმის ჯანმრთელობისთვის. ლაშა, ერთი კითხვა მაქვს, ეხლა ლაპარაკი არის მე რამდენადაც მივხვდი პროფილაქტიკურ დოზებზე, მაგრამ როდესაც დეფიციტი ვითარდება ხოლმე, აი მაგალითად კონკრეტულ
კონკრეტულად ამის შემთხვევაში, ხო? დეფიციტის შევსება, აი დოზირებაზე რო ვილაპარაკოთ მაგალითად, ხო, როგორ შეიძლება მოხდეს? რაც შეეხება დოზირებას, აი ამ კონკრეტულ დანამატში, სილამაზის კაფსულებში არის ის განსაზღვრული დოზირებები, რაც არის საპრევენციო და საპროფილაქტიკო ჩვენთვის და ისევე როგორც მისი ჰიპერდოზირება ან ნაკლები რაოდენობით მიღება არ გამოიწვევს ორგანიზმში გარკვეულ პათოლოგიურ ცვლილებებს, რაც ესოდენ მნიშვნელოვანი არის, ხო? შესაბამისად, მაშინ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ ნუტრიენტების დეფიციტზე ორგანიზმში, მაგალითად სილიციუმს დღე-ღამის განმავლობაში დანაკარგი ორგანიზმში არის დაახლოებით 9 მილიგრამი, მაგრამ ჩვენ საკვებიდან და წყლიდან შეგვიძლია მივიღოთ მხოლოდ და მხოლოდ 3,5 მილიგრამი. აქედან გამომდინარე, სწორედ მისი დამატება ჩვენი ორგანიზმისთვის აი ამ დეფიციტს ავსებს და ჩვენი ორგანიზმი აქვე უნდა აღვნიშნო, რომ არის ძალიან ჭკვიანი. გარკვეულწილად რა იგულისხმება ამაში, რომ ღებულობს და ითვისებს სწორედ იმ რაოდენობას, რა რაოდენობაც მას ესაჭიროება. შესაბამისად, ჰიპერდოზირება აღნიშნულ ესე ვთქვათ სილამაზის კაფსულებზე არ ვითარდება ხოლმე, რაც ესოდენ მნიშვნელოვანი არის თითოეული მედიკამენტის გამოყენების დროს. ლაშა, სწორედ ეს უნდა მეკითხა, გამიგია რომ ვიადემს უწოდებენ სილამაზის კაფსულებს, ჩვენთან არის წარმოდგენილი ორი სახის. რა განსხვავებაა მათ შორის და როგორი არის მათი მიღების წესი? აბსოლუტურად გეთანხმებით, ამ შემთხვევაში წარმოდგენილი არის ორი სახის ვიადერმი ჩვენთან სტუდიაში, იასამნისფერი და ვარდისფერი, რომელიც გარდა იმისა, რომ ფერებით განსხვავდება ერთმანეთისგან, განსხვავდება სახელწოდებითაც, ეს არის ვიადერმი კომპლიტი და ვიადერმი სკინი. სკინი სწორედ ასახავს იმას, რომ ეს არის კანისთვის მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, შემადგენლობის ნუტრიენტები, რომელიც კანის სილამაზეზე არის პასუხისმგებელი და აი გიორგიმ აღნიშნა, რომ კანის სიმშრალე არის მისთვის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი პრობლემა და შესაბამისად, მასში შედის ის ნუტრიენტები, რომელიც ხელს უწყობს კერატინის, ჰიალურონის და კოლაგენის გამომუშავებას, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სილიციუმი ამ შემთხვევაში და ის აღადგენს კანის სტრუქტურას, რაც სწორედ აი ამ სიმშრალესაც ესე ვთქვათ, მოაგვარებს სიმშრალის პრობლემასაც ჩვენს ორგანიზმში. ხოლო რაც შეეხება იასამნისფერ კოლოფს, ანუ ვიადერმ კომპლეტს, ამ შემთხვევაში ეს არის როგორც კანისთვის, ასევე თმისთვის და ასევე ფრჩხილისთვის განკუთვნილი მიკრო-მაკროელემენტები და ვიტამინები, რომელიც მნიშვნელოვანი არის ამ სამი, ესე ვთქვათ, სისტემის სილამაზისთვის და ჯანმრთელობისთვის. აქვე კიდევ ხაზგასმით უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან ხშირია ყოველდღიურ პრაქტიკაში, მაშინ როდესაც მოდიან პაციენტები თუნდაც ჭარბიწონით ან სიმსუქნით და მათ ვუნიშნავთ ჩვენ ეგრეთ გარკვეულ ნუტრიენტებს, მიკრო-მაკროელემენტებს, მათი კითხვა მდგომარეობს ხოლმე შემდგომში, ხო არ გამასუქებს ექიმო, ხომ? და არსებობს ძირითადად თმის, ესე ვთქვათ, გამოჯანსაღებელი ისეთი დანამატები, რომლებიც ნამდვილად მოქმედებს წონის პრობლემაზე, ვინაიდან ისინი შეიცავენ საფუარს. აი ამ შემთხვევაში ვიადერმი კომპლეტი ნამდვილად არის საფუარის გარეშე, გლუტეინის გარეშე, ყოველგვარი კონსერვანტებისა და ემულგანტების გარეშე და შესაბამისად ის არა თუ იწვევს სიმსუქნის და ჭარბიწონის განვითარებას, არამედ პირიქით მასში შემავალი ამ მიკრო-მაკროელემენტების კუთხით ის აგვარებს ნივთიერებათა ცვლას, ასტიმულირებს გარკვეული ჰორმონალური პროცესების წარმოქმნას ჩვენს ორგანიზმში, რაც ხელს უწყობს ჯანსაღი წონის კლების, ესე ვთქვათ, პროცესებს. და რა როგორ უნდა მივიღოთ? სილამაზის კაფსულები ჩვენ ორივე მათგანი, რა თქმა უნდა, შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერ სეზონზე, მაგრამ აღვნიშნეთ, რომ ზამთარი არის განსაკუთრებული ამ შემთხვევაში ვიადერმი კომპლეტის მისაღებად, ეს არის ერთი კაფსულა ორჯერ დღეში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლაშა საინტერესო რჩევებისთვის, დარწმუნებულად ჩვენს მაყურებელს გამოადგება ეს ინფორმაცია. ჩვენ ახლა გავდივართ სარეკლამო ჭრაზე და ჭრის შემდეგ დაგბრუნდებით საინტერესო რჩევებით, რომელიც შეეხება უშუალოდ ღვიძლს.
დღესასწაულების შემდეგ ხვიცი რომ წინა მდგომარეობაში ვარდება, მე მგონი ეს ახალი ფაქტი არ არის, იმიტომ რომ ალკოჰოლს სვამთ, უამრავ ცხიმოვან საკვებს ვიღებთ და საბოლოო ჯამში ადამიანებს ეს ხვიცლი აწუხებთ და მერე უჩნდება შეკითხვა როგორ გამოვიდნენ ამ მდგომარეობიდან, როგორ აღადგინონ ეს ხვიცლის ფუნქცია. მოდით ასე გეტყვით რომ ხვიცლი ჩვენ სხეულში შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ორგანოა, რომელსაც შეუძლია საკუთარ თავის რეგენერაცია და ჩვენ თუ ამაში მას ხელს არ შეუშლით, უფრო მალე აღდგება ღვიძლი და უფრო მალე მოხდება დეტოქსიკაცია ღვიძლისა, ვიდრე იმ მედიკამენტების გამოყენების შემთხვევაში, რომლებიც თითქოს და ღვიძლს წმენდნენ ამ მავნე ნაერთებისგან. მე თქვენ გაგისერებთ 4 ძალიან მარტივ რჩევას, რომელიც მოგეხმარებათ ღვიძლის ფუნქციის სწრაფად აღდგენაში. პირველი რჩევა ეს არის ის, რომ ჩვენ არ უნდა მივიღოთ მედიკამენტები ექიმის დანიშნულების გარეშე. თქვენ შეიძლება ამ რჩევას შეხედოთ სკეპტიკურად, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ეს არის ყველაზე სწორი გზა. ადამიანები თვითნებურად სვამენ ხოლმე ტკივი განაყუჩებლებს, სვამენ სიცხის დამწვევებს, ანტიბიოტიკებს და როცა თქვენ ამ ყველაფერს სვამთ, საბოლოო ჯამში რას უწევს მასთან გამკლავებას? სწორედ რომ ღვიძლს, იმიტომ რომ ნაწლავიდან შემოსული ეს მედიკამენტი კარის ვენის საშუალებით, სწორედ რომ ღვიძლში აღმოჩნდება და ღვიძლი არის ამ შემთხვევაში ყველაზე დაზარალებული ორგანო. სწორედ ამიტომაც არის რომ ჩვენი პირველი რჩევა შეეხება იმას, რომ ჩვენ თავი ავარიდოთ მედიკამენტების თვითნებურ მიღებას. თქვენ რო წარმოგიდგენთ ყველაზე მარტივი მედიკამენტი, თქვათ პარაცეტამოლი, რომელსაც იყენებენ სიცხის დასაწევად, ხომ? ასევე სერიოზული ტოქსინი არის ღვიძლისთვის. მისი მიღება 1 ჯერზე 1 გრამზე მეტი, ან დღე-ღამეში 3 გრამზე მეტი, უფრო მავნეა, ვიდრე თქვენ შეიძლება წარმოიდგინოთ ერთი შეხედვით და აქვე ძალიან კარგ რჩევასაც მოგცემთ. არასდროს არ მიიღოთ მედიკამენტები ალკოჰოლთან ერთად, იმიტომ რომ მედიკამენტებიც და ალკოჰოლიც ორივე ღვიძლში გარდაექმნება და ამ შემთხვევაში ღვიძლი ზიანდება ყველაზე მძიმედ და მისთვის აღდგენა ძალიან რთულია. მეორე რჩევა შეეხება უშუალოდ დანამატებს. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი პაციენტი თვითნებურად ყიდულობს დანამატებს. ეს შეიძლება იყოს თქვათ ვიტამინების კომპლექსი, ეს შეიძლება იყოს მინერალები, ეს შეიძლება იყოს თქვათ სხვადასხვა სახის ჩაი, თუ თქვათ ბუნებრივი საშუალება, ღირს რომ მათი მიღება, რა თქმა უნდა, არ ღირს იქიდან გამომდინარე რომ ჯერტი მათგან სარგებელი ძალიან დაბალია და ზიანი სამწუხაროდ უფრო მეტია. როცა თქვენ იღებთ თქვათ ვიტამინების კომპლექსს, ხომ საბოლოო ჯამში ეს ვიტამინების კომპლექსი სწორედ რომ ღვიძლში გროვდება. თუ ღვიძლს ეს ვიტამინები არ აკლია და თქვენ მას მაინც იღებთ, იმიტომ რომ რაღაცა ერთზე გაქვთ, ეჭვი შეიძლება გაგდეთ, ეს ღვიძლს საბოლოო ჯამში გიზიანებთ. ჩემი რჩევა იქნება რომ არავითარ შემთხვევაში არ მიიღოთ არც ერთ დანამატი, გინდა ეს იყოს ვიტამინი, გინდა ეს იყოს მინერალი, თუ თქვენ ის არ გაკლიათ და არ არის ეს დასტურებული უშუალოდ ლაბორატორიული გზით. და აქვე ძალიან კარგი რჩევაც, მაგრამ თუ თქვენ ფიქრობთ რომ თქვენ გჭირდებათ რაიმე ვიტამინი ან მინერალი, ყოველთვის ჯობს რომ ის მიიღოთ უშუალოდ საკვების სახით. აი მაგალითად სელენი, ხომ, ძალიან მნიშვნელოვანი მინერალი არის ჩვენი სხეულისთვის და ის ძალიან გჭირდება სწორედ რომ ჩვენს ღვიძლს, მაგრამ ღირს მისი მიღება დანამატის სახით, არა უფრო ჯობია რომ ჩვენ მივიღოთ სელენი მაგალითად კვერცხის საშუალებით, მივიღოთ ხორცის საშუალებით, მივიღოთ თევზის საშუალებით. ამ შემთხვევაში უფრო მეტია სარგებელი და თან ფინანსური ტვირთი ნაკლებია. მესამე რჩევა შეეხება უშუალოდ ფიზიკურ აქტივობას. აი მართლა შეიძლება ვერ დაიჭიროთ, მაგრამ ფიზიკური აქტივობა უფრო მალე გამოგიყვანთ თქვენ აი ამ ღვიძლის გაცხიმოვნებისგან, ვიდრე ნებისმიერი სხვა რჩევა და ნახეთ რატომ. არსებობს ეგეთი მდგომარეობა, მას ქვია ცხიმოვანი ჰეპატოზი. ეს არის გაცხიმოვნება ღვიძლისა, რომელიც ძალიან ხშირია, ხომ, აი ჭარბწონიანებში, ალკოჰოლიკებში და ზოგადად მედიკამენტების მიღების ფონზეც კი. როგორ შეიძლება შენს პრობლემა მოაგვარო? მოდი ჯერ დააკვირდი იმას თუ რა ხდება ამ შემთხვევაში. როცა ადამიანს უვითარდება ღვიძლის გაცხიმოვნება, ხომ, ცხიმის წვეთები ლაგდება ღვიძლის უჯრედებში. მე ის რომ თუ რაიმე ტოქსინი ცხიმში ხსნადია, აი ამ გაცხიმოვნებულ ღვიძლში უფრო კარგად გროვდება და უფრო დიდხანს აზიანებს ჩვენსავე ღვიძლს. რა უნდა გააკეთო? უნდა შეამცირო, ხო, ეს ცხიმის წვეთები ღვიძლში. ამისთვის როგორ უნდა მოიქცეო? დალიო რაიმე ჩაი? არა, მოდი მარტივად გეტყვი. უნდა გაზარდო ფიზიკური აქტივობა. როცა თქვენ ხართ ფიზიკურად აქტიური, თქვენი ორგანიზმი, მაგალითად, თქვენი თირკმელსდაჭირკვალი გამოყოფს კატექოლამინებს და ასევე თქვენი ჰიპოფიზის წინა წირიც გამოყოფს დიდი რაოდენობით ზრდის ჰორმონს. ორივე ამ შემთხვევაში ჰორმონები სწორედ რომ ამცირებენ ღვიძლში ცხიმის წვეთების რაოდენობას, რათა თქვენ ასე ღვიძლს არა მარტო გაწმენთ აი ამ ცხიმის წვეთებისგან, ასევე მას დაიცავთ სხვა მავნე ნაერთების დაგროვებისგანაც. რაც შეეხება მეოთხე რჩევას. მეოთხე რჩევა შეეხება უშუალოდ საკუთრივ საკვებს. ხო, აი როგორ საკვები შეიძლება შენ მიიღო, რომ ღვიძლი დაიცვა. მოდი სამ მე უშუალოდ საკვებს ჩამოგითვლიდეთ, გეტყვით იმას, რომ სითხეების რაოდენობა გაზარდეთ. როცა თქვენ იღებთ დიდი რაოდენობით სითხეს, ხომ, ღვიძლი რომც არ მუშაობდეს, არა? ის ამიაკი, რომელიც ახლა გროვდება ჩვენს სხეულში, იმიტომ რომ ღვიძლი მას ვერ გარდაქმნის შარდოვანად, წყალში ახლა უკვე ნაკლები კონცენტრაციით იქნება. გარდა ამისა, როცა თქვენ იღებთ სითხეს დიდი რაოდენობით, ხომ, საბოლოო ჯამში თირკმელს უწევს მასთან გამკლავება და შარდის საშუალებით გამოიტანს მავნე ტოქსინებს, რომლებიც შეიძლება ღვიძლს ქონოდა სამუშაოდ გადასაქმნელად. ამიტომ სითხების მიღება ღვიძლს განტვირთავს. გარდა ამისა, მე თქვენ მოგიწოდეთ და გირჩევთ, რომ თავი აარიდოთ, თუ თქვენ გაწუხებთ ღვიძლის გაცხიმოვნება ან ღვიძლის დაავადებები, მარტივ ნახშირწყლებს, ცხიმებს
და ასევე რა თქმა უნდა ენერგეტიკულ სასმელებს, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში თქვენ ღვიძლს დაიცავთ ცხიმის ჩალაგებისგან. როცა თქვენ იღებთ მარტივ ნახშირწყლებს, თქვენი პანკრეასი გამოყოფს დიდი რაოდენობით ინსულინს და სწორედ რომ ინსულინის დახმარებით ცხიმის წვეთები ღვიძლში კიდევ უფრო და უფრო გროვდება, რაც საბოლოო ჯამში ღვიძლს კიდევ და უფრო აზიანებს. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ ღვიძლი დავიცვათ, ინსულინის რაოდენობა არ უნდა იყოს მკვეთრად მაღალი. მაშინ როგორ უნდა მოვიქცეთ რომ არ იყოს ეს ინსულინის რაოდენობა მკვეთრად მაღალი? მივიღოთ ისეთი საკვები, რომლებიც შეიცავს რთულ ნახშირწყლებს, მაგალითად ბოჭკოებს და მაინც რომელი ასეთ რომელიც დაეხმარება ჩვენს ღვიძლს ამ ცხიმის წვეთების თავის ასარიდებლად. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ისპანახი, შეიძლება იყოს ბროკოლი, შეიძლება იყოს თქვა სტაფილო, ეს შეიძლება იყოს ასევე ნიორი, ხახვი. ეს საშუალებები შეიცავენ რთულ ნახშირწყლებს და ასევე სხვა გოგირდის შემცველ ნაერთებს, რომელიც ჩვენს ღვიძლს დაეხმარება საკუთარი ფუნქციის სწრაფად აღდგენაში. როგორც უკვე ნახეთ, მთელი არსი არის იმაში, რომ ჩვენ მივიღოთ არა ისეთი რაღაცები, რაც ღვიძლს გაგვიწმენს, არამედ ისეთი რაღაცები არ მივიღოთ, რაც ღვიძლს დაგვიზიანებს, იმიტომ რომ ჩვენი ღვიძლი ხასიათდება აღდგენის განსაკუთრებული უნარით და მას ჩვენ ხელი არ უნდა შეუშაოთ. თქვენ ეს რჩევები დამერწმუნოთ უფრო დაგეხმარებათ, ვიდრე ძვირადღირებული მედიკამენტების მიღება. ძალიან მადლი დაგრჩებით, თუ ამას თავიდან ხელმეორედ ყურადღებით მოусმენთ და ასევე გაუზიარებთ სხვებსაც. მე ამით გემშვიდობებით, შევხვდებით მომდევნო კვირას კიდევ უფრო საინტერესო თემებით. დროებით.